ეს ფარეს ბომბად არ ამერჩევა საქართველოს. ეს პრობლემა ის იყო აქტუალური იყო და აქტუალურია თუ იმას ვიღებ. და მიზეზი არ ესეთს გაინტერესებს რა ხდება. ხო ჩვენ გვაქვს ასეთი ფოტოგრაფებს. მე მგონი ყველა საერთს. ჩემოთ მიტინ გერეთას პრობლემის კომპლექსი. ანუ რაღაცა ჩვენ არ მომხდეს ესეთი ჩვენ. კი არა, ხოდა ჩვენ შეიძლება სპანერა ვიღაცა სპანერა და წინსა. როდესაც ხანძარი ხდება ჩვენ მიგვიან ჩანგრალი გული ჭრება და ჩანგრალი ხანძარი გულგაროშენ ის ასა. ფოტოგრაფის ფსიქოლოგია შეიძლება სენსაციური. რატო ფოტოგრაფის არ არის ჩვენ გულგაროშენ ნაცარი ნაცარი ოუ შეიძლება სენსაცია სენსაცია თქვი სპორტული ჟურნალები დავიწყე მარტო ფოტოს მოწერა მე წერა მამიტა ასე ხარ და მინდა ამ ჟურნალისტები პროფესიით უნივერსიტეტში მაგისტრები მე ნიუ-იორკში გადავედი უკვე ჩემს მასალებზე მე თუ ვიღებ ალექსანდრე პროფესორი ის თვიანად ყველა სამსახურებია. მე მარტო ჩემი ამან ცოტა შეაჩერა ჩემი ფოტო მეები, მაგრამ მე პოლიტიკაზე წამოვიდა და რაღაცა ის ალე ეპიცენტრებში მიხდებოდა ხოლმე. ესე იგი 91-ში ჩამოვიდა და ისე სამოქალაქოს იქნებ ტელევიზიასთან რომელიც ტიტოვან სეჯი. ხოდა მე რაკე წამოვიდეს ვიადის ეჯი და ასე. მე თავი მეუნე. შე რა გინდა? მე დაგინახე რომ იქნებ. ხარ იქნებ იქნებ. პროფესიონალ მომავალდებულები. შე რატო იდეგი? მაშინ ეტყო ეს რომ ჩერება. ჩვენ ფოტორეპორტიორის ძალიან კარგი იყო ქუჩის რეპორტაჟი, ძალიან კარგი იყო ყოფის რეპორტაჟი. აი განსაკუთრებულ, აი ძალიან კარგ კომპოზიციას აკეთებ და აი ეს იყო მისი დამსახურება, რომ ის შევიდა ინაშვილის პრიზის კარციაში და კიდე გავაგრძელებ რა თქმა უნდა ამ პრიზის დარიგებას.